თეა წულუკიანის რეაქცია კრიტიკაზე ახალ დანიშნულმა მინისტრმა ჟურნალისტსა და მომღერალს უპასუხა, შემდეგ კი მუზეუმის ხელმძღვანელს დაესხა თავს. მინისტრი კვლავ იმეორებს, რომ კულტურაში განსხვავებული აზრის ზებნას გააგრძელებს. კულტურის კოდექსზე მუშაობის პარალელურად ახალი მინისტრი სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლებს დახურულ ფორმატში ხვდება. თეორია ესეთია, რომ მე ვარ ბერია. ხოდა მე ბატონი ქალბატონიგას მინდა ვითხო, სორე ცენზურა არ არის ცენზურა, სად არის ცენზურა, მაგრამ ის რომ სისტემა შეიქმნება, ეს არის 2-4. პირველ ხმაურიან განცხადებებს კულტურის კოდექსისა და განსხვავებული აზრის მქონე ხელოვანებზე თეა წულუკიანის მორიგი ახსნა განმარტებითი კომენტარი მოხვა. კულტურის მინისტრმა დღეს მის გარშემო გამოხატულ ვნებათა ხელვას და ცნობილ მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილსაც უპასუხა. ქალბატონ ანიტას მე მუდა უთხრა, რომ თუ არ არსებობს სისტემა, სამინისტროს აპარატი, კვალიფიციური კადრები, თუ არ არსებობს ფულის ხარჯვის სწორი წესი, მაშინ ვერ იქნებიან ისინი ხელშეწყობილები. მე მათ ხელს ვერ შეუწყობ, თუ არ მეყოლება კვალიფიციურ მიუკერძოებელ ადამიანთა ბიუროკრატიული აპარატი და თუ არ მექნება იმისი სურვილი, და ამის სურვილი მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ მაქვს, რომ მოვიკითხო, მოვისმინო ყველა განსხვავებული აზრი, დავინტერესდე რა დგას ამ აზრის უკან. გამარჯობა. ვინ ახაც? კულტურის მინისტრის რანგში თეა წულუკიანის მიერ გაკეთებულ განცხადებებს კრიტიკულად უყურებს მსახიობი ლევან გელბახიანი. გახმაურებული ფილმის და ჩვენ ვიცეკვეთ, მთავარი გმირი ფიქრობს, რომ თეა წულუკიანი განსხვავებული და კრიტიკული აზრის მქონე ხელოვანებსაც ისე ხისტად მოექცევა, როგორც მთელი მისი პოლიტიკური კარიერის მანძილზე იქცეოდა. რა შეეხება ქალბატონი თეა წულუკიანის მინისტრად დანიშნას, არ ვიცი, მე არ მაქვს პოზიტიური რაღაცა მხედვები მის სამომავლო კარიერასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყავს და ვიცით და გვახსოვს რების აკეთა თუნდაც იუსტიციის მინისტრობის დროს. ბოლო დროს რა განცხადებებს გააკეთა, პირდაპირ რაღაცა ეს რეპრესია არის კულტურაზე და ცენზურის დამყარებას რაღაცა ძალიან უწყობს მის გამონათქვამები ხელს. მუსიკოსი ერეკლე დეისაძე ფიქრობს, რომ ხელოვანი პოლიტიკისაგან განყენებული უნდა იყოს. ნამდვილ ხელოვანებსა და კულტურას სამინისტრო საერთოდ არ სჭირდება. დეისაძე ამბობს, რომ ყველა დროში ყველა მინისტრის გარშემო მისი მოწინააღმდეგენი და მეხოტბეები იკრიბებიან და ასეთებს დრო ნამდვილი ხელოვნებისთვის აღარ რჩებათ. კულტურის პოლიტიკას ყველა ხელოვანი თავის კულტურის პოლიტიკას თვითონ განსაზღვრავს. პრობლემა მე ის მგონია, როდესაც თანამედროვე ხელოვნება დღეს ინტერესდება ესეთი ბიუროკრატიული საკითხით, როგორიც კულტურის სამინისტრო და მისი მინისტრი ქვია, რომელიც ამჯერად მოგვივლინა თეას წულუკიანის სახით. ნამდვილ ხელოვნებას ჩემი აზრით ამ ყველაფერთან არანაირი კავშირი არ აქვს და ძალიან სამწუხაროა, როდესაც ამ ბიუროკრატიული საკითხით არის დღეს დაკავებული უმეტესობა და ამას განიხილავენ. კულტურის მინისტრის კიდევ ერთი სამიზნე დღეს შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმი გახდა. თეა წულუკიანმა ამ მუზეუმს გამოშიგნული და უბრალოდ ფურცელზე დარეგისტრირებული უწოდა. ხელოვნების მუზეუმი შალვა ამირანაშვილის სახელობის არის გამოშიგნული. ეს მუზეუმი სამწუხაროდ დღეს მხოლოდ ქაღალდზე არსებობს და ჩვენი სამინისტროს ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია და დღეს სწორედ ის დღეა, 22 წლის იუბილე შალვა ამირანაშვილის, როცა ეს უნდა ითქვას, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამ მუზეუმის აღსადგენად. ამ განცხადების შემდეგ გაჩნდა მოლოდინი, რომ მუზეუმში შესაძლო ცვლილებები დაიწყება. ეროვნული მუზეუმის დირექტორმა დღეს წულუკიანს არ უპასუხა. დავით ლორთქიფანიძე თეა წულუკიანს კულტურის მინისტრის რანგში ჯერ არ შეხვედრია და ამიტომ წინასწარ მოსაოდნელ მოვლენებზე კომენტარი არ გააკეთა. ლორთქიფანიძესა და წულუკიანს შორის შეხვედრა ხელოვნების მუზეუმისა და ზოგადად სამუზეუმო ცხოვრების მომავლის შესახებ დაახლოებით ერთი თვის წინ ჯერ კიდევ მაშინ შედგა, როცა თეა წულუკიანი პარლამენტში კულტურის კომიტეტს ხელმძღვანელობდა და ახალი თანამდებობისთვის ემზადებოდა. ჩვენ მქონდა სამუშაო შეხვედრა ხელოვნების მუზეუმთან დაკავშირებით. ეს იყო ტექნიკურ დეტალებზე საუბარი და ეს პროცესი დაწყებული, არაფერი ეგ დასამალი არ არის. ჩვენ პარლამენტის კულტურის და განათლების კომიტეტთან თანამშრომლობთ. ძირითადი თემა გახდათ ხელოვნების მუზეუმის აგანძური და ეს იყო სუფთა ტექნიკური დეტალების განხილვა. დღის ბოლოს თეა წულუკიანმა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა და გელათის მონასტრის თემაზე არქიტექტორთა ჯგუფს ესაუბრა. მედიისთვის დახურულ შეხვედრაზე ისევ მონასტრის მომავალზე მსჯელობდნენ.
ექსპერტიზაც და საკითხები დაისვა, რომ უცხოელები ჩაერთონ ამ საქმეში. ეხლა მიმდინარეობს სამუშაოები, როგორც მე ვიცი, იქ მისი ძაქიან, რომ წვიმა არ ჩავიდეს. გადახურვის სამუშაოები, დროები გადახურვის, რომ ფრესკები არ გარდაზიანდეს. უცხოელი სპეციალისტების ჩამოყვანა დაგეგმილია და მოკლე ხანში უცხოელი სპეციალისტი ჩამოვა საგანგებოდ. დეტალურად არ ყოფილა ეს განხილული, არ გამოვიცხობ, რომ ეს იტალიიდან არის. როგორ განეიტრალებს გელათის სამონასტრო კომპლექსის ირგვლივ ატეხილ სკანდალს ახალი მინისტრი? მომავალი გვაჩვენებს, თუმცა მან მინისტრობამდე მოასწრო გელათში ჩასვლაც და ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის გაკრიტიკებაც. ზუსტად რო აგიხსნათ ფულის მოძრაობა, ვინ რას აკეთებს? წულუკიანის მინისტრად დანიშნვის შემდეგ რამდენიმე დღეში გავრცელდა ვერსიები სხვადასხვა სახელოვნებო სივრცეებში მოსაოდნელი საკადრო ცვლილებების შესახებაც. ასევე ამდრომდე ბუნდოვანია, როგორი იქნება წულუკიანის მიერ შედგენილი კულტურის კოდექსი და მის მიერ სისტემაში მოყვანილი ხელოვანების მომავალი ამ ქვეყანაში.